ადამიანას. ჩვენ შეგვიძლიათ ნახოთ, როგორ დაიწყო სტიქია, რომლის მასშტაბიც ამ დროის შეფასებით არის უპრეცედენტო შოვში. Სასტუმროს ერთი მხარე არის ჩახერგილი და აი ესეთი მდგომარეობა. Туристები ცავს კურორტის შოვის სტიქიის ეპიცენტრია. სასტუმრო Sunset შოვის სტუმრების სტიქიის ეპიცენტრიდან ქრონიკას მძიმე დეტალებს უყვებიან. Ამბობენ, რომ გაიგეს ხმაური რამდენიმე წამში კი მიწის მასა ტყიდან ჩამოიშალა და ტერიტორია სრულად დაიმეწყრა. სასტუმროს პერსონალმა მოხუცების ბავშვების დამსვენებლების ევაკუაცია რამდენიმე წუთში შეძლო. სასტუმრომ რაღაც მომენტში შეაჩერა, რაღაც იმ ბარიერის ასე ვთქვათ როლი შეასრულა, შეაჩერა და ასე ვთქვათ დრო მოგცა იმისათვის, უფრო სწორედ პერსონალს, აი მართლა უნდა ითქვას, რომ გმირობის ტოლფასია, რაც მათ გააკეთეს, რომ ბავშვები მოხუცები თავიანთ ზურგებით ჩამოიყვანეს აი ამ ტერიტორიაზე ფანჯრებიდან და ასე შემდეგ. და ესე იგი დრო მოვიგეთ სასტუმრო Sunset Show-ის დამსვენებლები ვართ ყველა. სავარაუდოდ 40 კაცი ჯამში, აქედან 12 ბავშვი. სასტუმროს გარდა სტიქიამ გარე სამყაროს კიდევ რამდენიმე ოჯახი მოწყვიტა. ჩამოშლილ მიწის მასაში მცირეწლოვანი ბავშვი მოყვა. ადგილობრივებმა ბიჭი გადაარჩინეს. ვაიმეშვილი. ბავშვი დაალევინეთ. ოჩაღრა მაგარი ბიჭი ხო ერთმა გადაკარჩინოს. წახებული ხიდები, სახლები, გზები და მანქანები შოვში სამაშველო ოპერაცია უკვე რამდენიმე საათია მიმდინარეობს. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ასობით მაშველი სტიქიის ეპიცენტრშია და სალიკვიდაციო სამუშოებშია ჩართული. რაჭაში ორი სამაშველო ვერტმფრენიც გაიგზავნა. ზემოთ კურორტის ტერიტორიაზე ადის გამდინარე, რომელმაც აიღო ყველაფერი თითქმის. თვითონ შენობები არის წაღებული და ხიდი არის წაღებული. დამსვენებლები მსხვერპლი არ ყოფილა, რაც მთავარია. ამბობენ, ადგილობრივები კარგად არის ყველა და ადგილობრივ მოსახლეობაში არაფერი არ ხდება. კურორტ შოვამდე მისასვლელი გზა ჩახერგილია. ახლა მოსახლეობის და დამსვენებლების ევაკუაცია მიმდინარეობს. მეწყერმა რაჭის საკურორტო ზონის დიდი ნაწილი გაანადგურა.